გიბრუნდებათ გადაცემა მარილი და გიბრუნდებათ უგემრიელესი და უმარტივესი თევზის ბურგერით. თევზის ბურგერს კი გავაკეთებთ შემდეგი ინგრედიენტებით. Ტელაპიას ფილე, კვერცხი, პომიდორი, ხახვი, სალადის ფურცელი რა თქმა უნდა ბურგერისთვის. Სუნელებს ვიყენებთ კი შემდეგს: შავი პილპილი, უცხო სუნელი და ყვითელი ყვავილი. Რა თქმა უნდა მარილი გემოვნებით, ფქვილი, მაიონეზი, არაჟანი და თავად ბურგერის პურე. Დავიწყოთ მზადება. Პირველ რიგში მოამზადოთ მასა, რომელშიც ამოვალებთ ჩვენს თევზს. Ამისათვის დაგვჭირდება 2 კვერცხი, 1 შევანელოთ ფქვილი, რომელშიც ამოვალებთ ჩვენს თევზს. Თევზს გადმოვიღოთ ფქვილი. Დავამატოთ ჩვენი ყვითელი ყვავილი. Მოგურიოთ. Დავამატოთ შავი პილპილი. Ისე მოგურიოთ. Ცოტაოდენი უცხო სუნელი. Ცოტაოდენი უცხო სუნელი. Და რა თქმა უნდა მარილი. Marili არ დაიშუროთ, იმიტომ რომ ქლიანად მარილი თევზმა უნდა მიიღოს ამ საფანელისაგან. Კარგად მოურიოთ, რომ თანაბრად გადანაწილდეს ყველაფერი, რაც ფქვილში აურიეთ. Ну ძალიან მარტივად თევზის ფილეს ვიღებთ, ვათავსებთ ქვეყში. Კარგად ამოვავლებთ და შემდეგ ამოვსვით ჩვენს საფანელში. Საკმაო რაოდენობით ზეთი. ცხელ ზეთთან იყავით თხილად და ფილე მოათავსეთ ზეთში ისე რომ ხელი არ დაიწვათ. აი ეს. დადეთ და არ მოისროლოთ. Sanırım çöğün tevziye çöğe dağımıza dut burgeri şirk tavsiye dağıtırat. Omidori, xahvi, salatis pulseli de muğamıza dut asave sos. Sos üstü suyu kanıyor. Arajans da mayonez. Sam çay iskos mayonez. Davam edip. Andenive arajans. Так, арга დავურებთ ერთმანეთში. ხახვი დავჭრათ რგოლებად, თხელ რგოლებად. და პომიდორსაც დავჭრი ესევე რგოლებად. ამოვაპროვოთ ჩვენი ფილე. Დავამზადოთ სწრაფა ხალხის მოსაგრეთად. დავასხავთ ბეთი. დავშალოთ ხალხის რგოლები, რომ კარგად მოიგრატოს. იმისათვის, რომ თევზი გამოვიდეს ხაშიდან, შეცვის შემდეგ თევზი ამოღებისას ქვევით დავახლებებთ სალდოს. ამოიღოთ თევზი. შევლებოთ მოგრაცავთ ორივე მხრიდან. ავაწყოთ ჩვენი ბურგერი. ორის ორივე მხარეს თხელფენად წავუსვათ ჩვენი სოუსი, ძალიან მარტივი სოუსი.